მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო გამომწერებო და არხის სტუმრებო. ქურმიქალის, ასე ვთქვათ, სურვილი იყო მორიგი გაშლა შემოგთავაზოთ, ასე ვთქვათ, იმასთან დაკავშირებით, რაც ძალიან ხშირად ხდება ჩვენს არხზე, ანუ წელიწადის ყველაზე მოკლე თვის, თებერვლის და რო პროგნოზი არის თქვენს წინაშე. მაშასე, ტრადიციულად 1, 2, 3 კოლო და ელოდება მათვისაც უნდა გაიგო რა მოხდება თებერვალში, თებერვალი დგება, გაზაფხულის სვენ თქვა ახავს მოდის, ხეში წყალი დგება და რა ვიცი, ბევრი ესეთი გამოსაფხიზლებელი და კარგ ხასიათზე გადამრთავი ამბებიც უნდა მოვიდეს რიგითა და წესითა. არ იყო ზამთარი, რაც გავიარეთ მარტივი, რიგი მიზეზების გამო, ნახოთ რას გვიქადის 2025 წლის ზამთრის ბოლო თვე. მაშასე პირველი, მეორე, მესამე, როგორც უკვე გითხარით, გთხოვთ რომ ჩაიფიქროთ და აუცილებლად შევძლებთ თქვენთან ერთად გავიგოთ. აქვე მინდა კიფერი დავეხმარო თვის რჩევა და უკვე თქვენი ნებართვით ვიწყებ. ვიწყებ პირველ ვერსიას. აბატონო. რა იქნება თებერვლის გამოძახილი? რაში გიხმობთ, რაზე გიხმობთ ეს ძვირფასი თვე? მოდი ერთად ნახოთ. კი ბატონო. გამოხმობას როგორ უჭერთ მხარს? მეორე კარტით ვისარგებლებთ აუცილებლად. რაც შეეხება ჩემო ძვირფასო ადამიანებო, ჩვენს მდგომარეობას, ფინანსურს, შემდეგი კარტი უპასუხებს, ასევე სასიყვარულოს და მოდი კარგი ენერგიები ვთქვათ, ჩემო ძვირფასო ადამიანებო, რა გელოდებათ. ასევე თვის დარიგება კიფერიდან, ეს ორაკულის სისტემა უკვე. მაშასე ყურადღებით თქვენს წინაშე არის კარტის, რომელიც პასუხისგებაში არის იმ თემასთან დაკავშირებით, რა შეიძლება მოხდეს პირველი ვერსიელებისათვის. გამოძახილი არის საოჯახო სიტუაცია. გამოძახილი არის ის, რაც ყველაზე მეტად თქვენს მემკვიდრეობასთან, თქვენს წინაპართან, თქვენს გვართან, თქვენს ჯილაკთან, თქვენს ჯიშთან, ანუ ყველაფერი თედან მოყოლებული, რასაც ასე ვთქვათ, ქვია არც მეტი, არც ნაკლები თქვენი წინაპრები და არასაკურველია ოჯახური სითბო, ოჯახური კეთილდღეობა და ოჯახურ სიტუაციებთან მიმართებაში. საკმაოდ კარგი ამბები, ასე ვთვლი ყოველ შემთხვევაში. აბა ვნახოთ ჩვენ როგორ ავართ ამასთან. მე ვთქვი, რომ ცოტა ნორმალურადაც, რატომაც არა. უბრალოდ უფრო მეტის გაკეთება შეიძლება იყოს საჭირო, მაგრამ თქვენ ფიქრობთ, რომ ამას დღეს გადავდებ, ამას დღეს ვერ გავაკეთებ, მოდი ხვალ ჯობია, ზეგ ჯობია და უფრო მეტად დალოდების რეჟიმში ხართ ამ თვის, რაღაცა დავთესე და მოდი გავიგო როგორ მოიმკი, როგორ მოისხამს, როგორ შევძლებ მოვლენათა განვითარებას. ანუ რატომღაც თქვენი მდგომარეობა რაღაცნაირად ერთი მხრივ რო შევხედოთ, მშვენიერ კარგად არის აღქმული, რატომაც არა, გათავისებული და თავდაფასებული. ნორმალურია, მიწის ენერგიაზე ბრძანდებით ამ თებერვალში, დაშვებული, მოდი ასე ვთქვათ და თავს კარგად გრძნობ. მოდი ფინანსურად რა ხდება, ვაიმე, იმიტომ ხართ ესე ჩემო ტყუილო ადამიანებო, იმიტომ რომ თქვენ გჯერა, თქვენი ფინანსური, თქვენ ამ რწმენას გიმყარებენ არგუმენტებით. სამყაროდან ადამიანების სასაკურველია, ისინი სამყაროს ნაწილები არიან და ყველაფერი ის, რაც გითხრათ სიმართლე, თქვენს იმედებს მართლაც რომ ამართლებს. კი ბატონო, ძალა მობრძანდა, იქ სადაც ძალა აუცილებლად არის დადებითი შედეგი. ნახოთ რა ხდება პირად ურთიერთობებში. პირად ურთიერთობებში ვხედავთ რაღაცა ურთიერთობების საკმაოდ ესეთ actions, საკმაოდ სწრაფმავლობა, საკმაოდ სიჩქარე, საკმაოდ ტემპერამენტ, საკმაოდ რაღაც აქტიური ცხოვრების ფასას. თუ არ იცნობთ არავის, არ არის გამორიცხული, გაიცნოთ ინტერნეტის მეშვეობით უფრო მეტად, რომელიც ამთვის მთავარ გმირად შეიძლება მოი. თუ არა და ანუ არ არის გამორიცხული, უფრო კომუნიკაციური, სწრაფი, ყველაზე სწრაფი ურთიერთობა, რაც შეიძლება იყოს ადამიანებს შორის, რა ვიცი, უფრო მეტად არის კომუნიკაცია და აღნიშნული არკანი ყოველთვის ხშირად პასუხისმგებელია ისეთ თემასთან დაკავშირებით, როგორც ბრძანდება ინტერნეტ მიმოწერები. რა გაგახარებთ თებერვალში, ჩემო ძვირფასო ადამიანები? კი ბატონო. აი გული
მიგრძნობს პირველ ვერსიას ეს თვე რაღაც სასიამოვნო თელამუნება და არ არის გამორიცხული პირად ურთიერთობებში რაღაც ახალი, კარგი, დაიმახსოვრეთ თუ რაღაც პირადებში კარგი წამოვიდა, თუ იგრძენით რომ ვიღაც ადამიანი გაიცანით და შემოვიდა თქვენს ცხოვრებაში და რაღაც აგაფორიაკად, ცუდი კუთხით არ წაგვიყვანს. კი ბატონო, აი ზიხართა ელოდებით და ეს ბოლოდინი ამ თვეში კეთილად მთავრდება. მე მომწონს არ აქვს არაფერი როგორც სიტყვიან ჩემი დასაწუნი და მინდა არ თქვენი დასაწუნი რეალურ ცხოვრებაში არ იყოს. დიდი მადლობა პირველ ვერსიას, თუ დამელაიქებთ, ძალიან კარგი იქნება. ენერგოგაცვლისთვის ეს აუცილებელია. კი ბატონო, იყოს თქვენი ნება პირადი კონსულტაციებისათვის მოგეხსენებათ, რომ წლის გაშლები დასრულდა. ეხლა ჩვეულებრივად რეჟიმზე გადავდივართ, ისეც სასიყვარულოზე, ფინანსურზე, კარიერულზე. ამ წელიწადში უფრო დაძრულებით რაც ხდება, ამიც ვერ მოასწრო. წლის თუ არ იქნება, აუცილებლად იქნება, როგორც ხდება ხოლმე შესაბამისი გაშლები. იცით, სადაც უნდა მომართოთ, იმ კვირაში განვაახლებ, რიგი მიზეზების გამო შეჩერებული მქონდა. ეხლა მე პირობას ვდებ, რომ განახლებული იქნება ზეგიდან. კი ბატონო. მეორე ვერსია ალბათ ემზადებით, რომ გაიგოთ, როგორ იქნება თქვენთვის თებერვლის 28 დღე. და ბატონო, დაი თქვენს წინაშე დადგეს. კი ბატონო, ჯადოქრის ბაღი, ესე ქვია, ამ ტაროს. პირველი კარტი, რომელიც ამ თვეზე წაგვეჭორავება, მეორე თქვენ შესაძლებლობების არეალზე, მესამე აუცილებლად გვეტყვის იმასთან დაკავშირებით, რა ხდება თქვენს ფინანსებში, რა ხდება სიყვარულში და რა არის ძვირფასებო ამ წლის არა, თვის მოვლენა, შეიძლება ისეთი რაღაცა მოხდეს თებერვალში, წლის მოვლენადაც გადაიქცეს. არავინ იცის კიფერი. ჭირდება და აბატონო მივიღეთ მისი ერთი არკანი. აბა ნახოთ რა რჩევას გვაძლევს. თქვენის ნებართვით დავიწყებთ, რა ხდება იქ, სადაც გამოწვევა არის, ჩემო კარგო ადამიანებო და თქვენს წინაშე გახლავთ ჰერმიტი, მაღალი არკანი, ეს არის განდეგილი და მთელი თქვენი მოწოდება სამყაროსეული გამოწვევები თებერვლის თვეში. რაღაცა გირჩევთ ამ ხალხბრალობას არ გაერიოთ, გირჩევთ რომ თქვენთვის იყოთ უფრო ვიწრო წრეში. თუ მარტო ჩაუჯდებით თქვენს თავს და აღმოაჩენთ თქვენს პრობლემებში მთავარ მოქმედ გმირს და საკუთარ თავს თუ რაღაცებში დაადანაშაულებთ, ძალიან კარგი იქნება ამასთან მიმართებაში აღნიშნული თვე მოგცემთ იმის საშუალებას, რომ კითხვებზე უპასუხოთ, რატომ ხდება ესე თუ ის ამბავი. ეს ასე იყოს, ჩემო ძვირფასებო, ასე უნდა სამყაროს, მაგრამ ნაბად ვნახოთ ადამიანი ვინც უყურებს თუ გააკეთებს ამას. სხვათა შორის დიახ, სხვათა შორის იჭერს ოქროს შანსს, სხვათა შორის მშვენიერი ხასიათსაც გადაერთვება, ოქროს ჩიც დაიჭერს, იმიტომ რომ აი აქ პენტაკლების ტუსში ჩვენ ვხედავთ მწვანე პენტაკლი ოქროსფერად მოვარაყებული ხელში უკავი ადამიანს, ეს უკვე თქვენი შესაძლებლობებია. მართალია მაღალი არკანი არ არის თქვენ შესაძლებლობებში, მაგრამ აი ამ ყველაფრიდან, რაც მე ახლა გესაუბრეთ, რა გამოწვევაში დაწიწვევს სამყარო, რაღაც კარგ მომენტს დაიჭერს. ეს იქნება ნიუანსი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ საერთოდ ცუდი რამე, ანუ უკურამია, ან გაუყრუებთ ამ გამოწვევებს. არა, ნორმალურად მიდიხართ, ყოველ შემთხვევაში თვის საშუალო დონეზე. ნახოთ ფინანსებში როგორ აგვაქვს საქმე. მე რა ვიცი, გიყვარვართ, მიყვარხართ ესეთი კარგები. მე ვფიქრობ, რომ ეს რაღაცა საგვარეულო საოჯახო, შეიძლება ბიზნესი აღორძინდეს, შეიძლება წამოიწყოთ, შეიძლება ვიღაცა მანდერძითაც კი მიიღოს რაღაცა, დაუმტკიცდეს რაღაც ან სახლი ან მიწა რაღაც. ყოველ შემთხვევისათვის სუპერ დადებითია. აქ ჩვენ ვხედავთ ოჯახური დილიას, დედა თელი თავისი ქალურობით, მამა, ბავშვები, ბებო, რა ვიცი, ძაღლი და ძაღლები უფრო სწორად და რაღაც ისეთ ბუნებაში ბედნიერები და აღმა. ესეთი ამინდებია სხვათა შორის არ არის გამორიცხული. წახვიდეთ ამ თვეში სადღაც ბუნებაში დასასვენებლად. ეხლა რაც ხდება თქვენს პირად ცხოვრებას. პირად ცხოვრებაში აი ზუსტად ამის გამოძახილია. აი თუ რაღაც სასიყვარულო თემებია, თქვენ უფრო მეტად ჩათვლით საჭიროთ, რომ იყოთ ზოგშექცევით, თუნდაც პირადულთან, აი მარტო არის გოგონა წასული, რაღაცნაირად აი წარსულთან მიმართებაში გამოიხედეთ მარჯვნივ.
მარჯვნივ არის თქვენი მომავალი, წარსულთან ნუ ხართ გადაჯაჭვული, ნუ ჩაიციკლეთ იქ, სადაც დაღვრილია ეს ფერადოვანი თქვენი ცხოვრების გამაფერადებელი, ასე ვთქვათ, ფეიერვერკი და გაიხედეთ მარჯვნივ იქ, სადაც მიდის მდინარე, იქ სადაც ასე ვთქვათ, უკეთესი ცხოვრება, იქ სადაც მოლოდინია, იქ სადაც იმედია, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე აი ამ როგორ გითხრათ, ემოციონალურ საქანელაზე დამჯდარი არ მომწოხართ, იმიტომ რომ ეს კარტი ყოველთვის რაღაც დამაბნეველი აზრებით არის გამორჩეული, ემოციური ესეთი ვანგასტანგა, როგორც მე ვიტყოდი ხოლმე. ეხლა დადგეს დრო, გავიგოთ რა ხდება. ეს იყო ფინანსები. არა, ეს არის ზუსტად მივდივარ ბოდიშით, ეს არის კარგი მოვლენები, რა უნდა მოხდეს თქვენ ცხოვრებაში. აი ფინანსურად კარგად იქნებით, შემოძვირფასებო. ფინანსურად უფრო კარგად ახართ, ანუ ეს თვე რაღაცა ფინანსური საჩუქრების, ფინანსური ან რაღაც შეკავებული, ან დამუხრუჭებული სიტუაციის აღორძინებას ნიშნავთ. სიამოვნებას მოგვით ის, რასაც აკეთებთ, თქვენი შრომა, იმ ადამიანებთან ყოფნა, ვისთანაც გიყვართ ხოლმე საქმის კეთება, ეს ნებისმიერ ამპულაში შეიძლება განვიხილოთ. ეს შეიძლება იყოს, ასე ვთქვათ, სამსახურეობრივი, საზოგადოებრივი და საშინაოც და დარიგება რა არის ჩემო ძვირფასო ადამიანებო. ისევ და ისევ შრომა. ისევ ეს შრომისგან ხართ ოკუპირებულები. აი ნახეთ ეს კალბატონი ზის და აკეთებს, აი ჭრაქიცა უნთია, დილიდან საღამომდე მუშაობს. რაღაცნაირად იცით როგორი მომენტია, თქვენთვის მარტო შრომაში და ფულის კეთებაშიც, მოდი ასე ვთქვათ, ჟარგონულად მოდი უფრო სწორად რო ვთქვათ, ფულის გამომუშავებაში იგრძნობთ შვებას აი ამ თვის განმავლობაში. პირადი ცხოვრება ცოტა ისია, რა ვიცი. მანდა მაინც საფრთხოვნებას შეიძლება არ იწვევდეს, მაგრამ ამით ნუ გადაიწურავთ. დიდი მადლობა მეორე ვერსიას, რომ დამილაიქეთ, დიდი მადლობა, რომ ჩემთან ახართ, დიდი მადლობა, რომ ადევნებთ თვალს, გადაუზიარეთ სხვებსაც და ვისაც უყვარს ტაროლოგია, ვისაც უყვარს ეზოთერიკა, ეწვიოს ჩვენ არხს, გამოცოცხლდება ის მალე და ახალი ლაიფჰაკებით აგავსებთ. მასშტაბზე მესამე ვერსია, უკვე მიხვდით, ვინც ჩაიფიქრეთ, 4 სტიქიის სიბრძნე. აი უკუღმა უნდა დამეწყო და ჩემ თავს ვუთხარით, დახედე, რაღაცა უკუღმა არ გვინდა დგო და გავასწორე. მადლობა. აი გადავიდეთ ისეთ თემაზე, როგორიც არის აბატონო, პირველი კარტი, თებერვალი როგორი იქნება, შენ როგორ აუღებ ალოს, აი ამ გამოწვევებს, მერე როგორი იქნება თქვენი ფინანსური მდგომარეობა, როგორი იქნება პირადული ამბავი, რა გაგახარებ და გაგაგიჟებ სიხარულისგან ამ თვეში, თებერვლის თვეო. და აუცილებლად გავიგებთ რას და არც მეტი ნაკლებით დარიგებას, რაში პოვებთ შვებას და რა იქნება შემოვაბრუნოთ, არ გვინდა არაფერი უკუღმართი, დავიწყოთ. აბატონო, ვინც ჩაიფიქრეთ, გადასარევია. აი ეს მშვენიერი კარგი შემოქმედება, მშვენიერი კარგი გამოწვევა გაქვთ, იმიტომ რომ ჰეროფანტის ენერგიაში ვინც არის, მე ვფიქრობ, რომ არაფერი არ აქვს დასაწუნებელი. აქ შეიძლება გააღრმავოთ სულიერება, შეიძლება ხშირად იაროთ ეკლესიაში, შეიძლება როცა აი როგორ გითხრათ, ესე იგი გეუბნებიან, რომ შენზე ჭკვიან ადამიანს, შენზე გამოცილ ადამიანს მიეხმარე, იყოს შენთან და შენ თავს მიეხმარე ამ ადამიანისგან მიიღო ბევრი საუკეთესო გამოცდილება, შრომა, დარიგება, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ვნახოთ თქვენ უგდებთ თუ არა ყურს სამყაროსეულ აი ამ, იმიტომ რომ დაგჭირდებათ აუცილებლად. არ ვიცი სად მიდიხართ, იმედი ამ ადამიანთან მიდიხართ. თუ ამ ადამიანთან მიდიხართ, შევისაკითხავად და არ მიდიხართ მეორე ნაპირზე და არ ახართ ესეთი თავნება, რომ იცით რა არის, მე არავის რჩევა დარიგება არ მჭირდება, იცით რა არის, ყველა მის თავს მიხედოს, მე თვითონ, ნუ ეს თქვენ თვითონ იცით მოკლედ სად მიდიხართ. ეხლა ისეთ თემაზე გადავდივართ, თებერვალში რა მოხდება თქვენს ფინანსებში. ფინანსები იქნება, იმიტომ რომ თქვენ აქ უყურებთ ადამიანს, რომელიც შრომობთ, ხო? ესეთი მჭედელია. რა ვინც შრომობს, ყოველთვის აი გამოიმუშავებს, უყურებთ? გამოიმუშავებს აი ამ ჩვენს ძვირფას პენტაკლებს. აბა პირადში როგორ ავართ თებერვალში, როგორ ვცნობთ თავს? აქ თქვენს წინაშეა მაიკი.
პირადში მე ვფიქრობ ეს თქვენი ენერგიაა და მაგი ისე იზამს არაფერს არ ტოვებს ასე ვთქვათ სათავისოდ მოდი ასე ვთქვათ მიუღწევლად ხო? იმიტომ რომ მაგმა თქვა მე ვარ ის ვისაც ყველაფერი შეუძლია თქვენ ხედავთ რაც მაგის გამრემაში არის ხელისუფლებაში ეს არის 4-ვე სტიქია ამ შემთხვევაში მისი სიმბოლოები და ის ამბობს რომ მე ყველაფერი შემილია ყველაფერს გავაკეთებ ყველაფერს მოახერხებ მაქსიმუმს გავაკეთებ იმისათვის რომ ჩემი ავიღო ჩემი იყოს პირად ცხოვრებაში კიდე ბევრი შეიძლება ვილაპარაკოთ მაგრამ ნუ ასეთ შემთხვევაში ერთი ზოგადი გაშლისათვის საკმარისია ეს რამდენიმე წინადადება რომ ამ შემთხვევაში თქვენ უფრო იქნებით манипуляტორი, ვიდრე ის ადამიანი, ვიზედაც ახლა ფიქრობთ პირადში. იმიტომ რომ ეს თქვენი ენერგიაა, მე ასე ვთვლით, ვისაც ძალიან გაინტერესებთ, მომმართეთ აუცილებლად. ეხლა კი თქვენს წინაშე არის თებერვლის თვის რა. თებერვლის თვის ასე ვთქვათ, კარგი ამბავი. კარგი ამბავი ეს არის, რომ ფინანსურად მიიღებთ დახმარებას. ან მიიღებთ დახმარება, მიიღებთ სიამოვნებას იმისაგან, რომ ვიღაცას ფინანსურად დაეხმარეთ. აი ორი ვერსია. ანუ გაცემას და მიღებას ამ შემთხვევაში ორივე სიამოვნება მოაქვს. მე მინდა რომ ამ შემთხვევაში ფინანსურად აი ეს შრომა რაცაც თქვენ ახლა აკეთებთ და ეწევით, ჩადებული რაც გაქვთ, მიიღოთ ზუსტად ნახოთ, აბა რა დარიგებას გაძლევენ. კი ბატონო. აი ნახეთ. ჩამოიბერტყა და 7-იანები 3-ჯერ დაჯდა. მოგეუბნებით, არ არის გამორიცხული, რაღაც მიიღოთ მეთქი. აი ხალხო ხო უყურებ, ყველაფერი თქვენ წინ ხდება, ყველაფერი თქვენს თვალწინ იშლება, ყველაფერი სპონტანურია, ყველაფერი დაუგეგმავია და აი ერთმანეთზე აწყობილი რა საყვარლად არის. გითხარით, ეს არა მარტო შრომას, ესევე ვიღაცა სხვა ადამიანების კეთილნებას მოაქვს. კი ბატონო, თქვენ მოიგებთ ჯეკპოტს. შეიძლება პირდაპირ გადატანითი მნიშვნელობა არ ვიცი, ყველა შემთხვევაში თქვენ გექნებათ აქაც ფული ძალიან კარგია. ჭკვიან ადამიანებთან იყავით, აბატონო და მიიღებთ შედეგს. ეს დიდი ალბათობით მე ძალიან მინდა რომ ეს გზა იყოს სიბრძნის კუნძულისკენ. მიყვარხართ ძალიან, ტაროს ვინც ყვარობთ, იცით რომ ბრძენები ხართ, ჭკვიანები ხართ, გამოფხიზლებული ხართ. მაგიჟებს ხოლმე ამ სიტყვის სწორი ამპლუაში გამოყენება. თია მოხარულია რომ ისმენთ ელოდებით ჩვენს ვიდეოებს რამდენჯერ მომისმენია სულ გურის ყურით ვადევნებ თვალს ჩვენს ვიდეოებს ხო და გამოიწერეთ არხი ვითხარით სხვასაც და ეს პირდაპირ ჩაგეთვლებათ აი ზუსტად იმ აღებ მიცემობაში რაზეც არის ზოგადად სამყარო აგებული ანუ თუ არ გაეცი, ვერ მიიღებ. თქვენ გაეცით ლაიქი, გაეცით სიყვარული, გაეცით არხის პოპულარობა და ზუსტად აგესრულდებათ ის, რაც უნდა ასრულდეს, რაც დავაპროგრამეთ, რაც კარგი მოისმინეთ, ზუსტად ისმინეთ თებერვლის თვალში. აგიხდეთ, კოცნით გეხოვით, პირადში გელოდებით, უფრო დაწვრილებით, უფრო დეტალურად, უფრო ნიუანსურად ვიმსჯელოთ. აბა ნახვამდის კარგად იყავით, მომავალ გაშლამდე.